სკოლაში მოცვია სულ შარვალი და იზედა. კაბა არ მაქვს. სხვა ბავშვებს ლამაზი სამოსი აცვიათ სკოლაში. კი. ვერ ყიდულობს დედიკო მამასთან სასმელს. კი, ვერ ყიდულობს, იმიტომ რომ მისი ხელფასი მარტო წამლების ყოფნის საჭმელიც არ გვაქვს. ჩემ ძმას ძალიან ძვირად ღილებული წამლები უნდა, რომ მერიდება, რომ ჩემთვის დედიკოს რაღაცა ვთხოვო. მე ვეცნებებ, რომ მქონდეს ლამაზი კაბები, ლამაზი შარვლები და ლამაზი ზედები. მინდა, რომ მქონდეს ვარდისფერი კაბა. ძალიან მინდა კეტები და ფეხსაცმელები. მარტო ერთით დავდივარ სკოლაში. ყველაზე დიდი ოცნება არის, რომ ველოსიპედი მქონდეს, ბავშვებს აქვენ და მარტო მე არ მაქვს. ჩემი ყველაზე დიდი ოცნება არის, რომ პლანშეტი მქონდეს, მაგრამ ვიცი, რომ არ ამიხდება. ჩემნაირ ღარიბ ბავშვებს სურვილები არ უსრულდება, მე გული მტკივა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.